გამარჯობა, გადავწყვიტე რომ გადამეღო საღამოს თავის მოვლის რუტინა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დავიბანე თავი. ეს შამპუინი და ბალზამი ძალიან მომეწონა დედაჩემთან ვნახე და ნუ გავგიჟდი. ეს არის ჩემი საყვარელი შხაპის გელი და ეს სკრაბი ძალიან კარგია და გადავედი პირის ღოზე. ირიგატორი და კბილის ჯაგრისი ძალიან მარტივად და დღეს კანის მოვლის რუტინაში მექნება მხოლოდ და მხოლოდ გამატენიანებელი, იმიტომ რომ რაც შევამჩნიე ბოლო დროს, როდესაც მხოლოდ ძალიან მარტივ პროდუქტებს ვიყენებ და სულ რამდენიმე სანერს, ჩემი კანი უფრო კარგად გამოიყურება. და ასევე ტანის მოვლა, ეს არის სამი ჩემი საყვარელი ტანის დამატენიანებელი. სამივე ძალიან კარგი აქვს, კარგი ტექსტურა და სწრაფად შეიწოვება და მიუხედავად იმისა, რომ ზიაია არის ბიუჯეტური ბრენდი, მაინც ძალიან კარგი ტანის პროდუქტები აქვს. თმის ზვეზდს ვიყენებ ხოლმე, ვიდრე თმას დავივარცხნი, მაგრამ ამჯერად დავარცხნის შემდეგ გამოვიყენე, იმიტომ რომ დამოვიწყდა. ეს გერმანიაში შევიძინე და არ ვიცი რომელი ზეთია სიმართლე გითხრათ, მაგრამ არა უშავს, ნორმალურია და მოვიდა ჩემი ყველაზე საძულველი პროცესი, რომელიც არის თმის დაყენება და მიაქვს უამრავი დრო და საერთოდ არ მსიამოვნებს ეს პროცესი. შემდეგ, რა თქმა უნდა, ღამე როგორც შევივლის ისე რომ რამე აუთფიტი არ ავაწყო და ეს საშინელება გამოვიდა, მაგრამ ჩემი ბოლო დროის საყვარელი ფერი არის ეს ფერი, საოცარი ფერია. ასეთი იყო ჩემი საღამოს თავის მოვლის რუტინა. ახლა კი დავიძინებ, სხვათა შორის ძალიან ადრე 10 საათზე. ხარეთ თუ მოგწონთ მსგავსი ვიდეოები, დამიკომენტარეთ და ასევე არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ჩემი ვიდეოების დალაიქება გოცნით. ძალიან ბევრს მიყვარხართ.